ცხადზე ცხადია, რომ ქართულ სახელმწიფოს არა მარტო ჩვენ მოქალაქეებს, არამედ ქართულ სახელმწიფოს, რომელიც რასაკვირველია, აერთიანებს წარსულს, აწმყოს და მომავალს, ანუ ქართულ მრავალსაუკუნოვან სახელმწიფოს, მარადიულ სახელმწიფოს, უპირისპირდება მისი ყველაზე დაუძინებელი მტერი მტერთა ისტორიაშიც კი. და ყველაზე დაუძინებელი მტერი, რასაკვირველია 1801 წლიდან და რეალურად მანამდელი პერიოდიდანაც არის რუსეთის სახელმწიფო სხვადასხვა პერიოდში, სხვადასხვა მმართველობად ჩამოყალიბებული ეს მეფის რუსეთი იქნებოდა 801-დან 918-მდე, 17-მდე, უკვე შემდგომ საბჭოთა რუსეთი 1921-დან მე 1991-დან პოსტსაბჭოთა რუსეთი და ასე შემდეგ. მაგრამ ვერაფერს ვერ გახდება რუსული სახელმწიფო საქართველოში, თუ მას აქ არ ეყოლებოდა და არ ეყოლება საკუთარი აგენტურა. და აი ყველა აგენტი რომ გავაერთიანოთ, ის კი ხოლია რუსეთს 1801 წლიდან თუ ვდებავთ მანამდელი პერიოდიდან, 1801 წლიდან თქვათ, ყველა აგენტზე უარესია ჭრილში მყოფი თავად ბანდიტი, ესე ვიტყვი, ბიზინა ივანიშვილი. ბიზინა ივანიშვილი, რომელსაც თავისი კომპლექსები ხო ალბათ ბავშვობის დროინდელი აქვს და მოხვება და გარდა ამისა, გარდა იმისა, რომ აქვს კომპლექსები და ისეთი მსოფლხედვა, თუ ამას მსოფლხედვა ქვია, როგორიც აქვს, გარდა ამისა ეს მისი თვალსაჩინო, მისი პოლიტიკა, მისი მსოფლხედვა, გავიმეორე სიტყვა მისი პოლიტიკა თუ მისი სტრატეგია თუ ტაქტიკა, რასაკვირველია თავს მოხვეულია რუსეთის მიერ, რომელმაც გამოძერწა ეს ივანიშვილი, დარწმუნებული ვარ, არა 2012-დან, 2011-დან, 12-დან, არამედ ჯერ კიდევ როდინდელი პერიოდიდან, 90-იანი წლებიდან ის ამზადებდა სწორედ ივანიშვილს იმისთვის, რომ ამ ოლიგარქს ჩაენაცვლებინა მიხეილ სააკაშვილი კი არა ედუარდ შევარდნაძე და რომ არა ვარდების რევოლუცია, ვინიც ის ივანიშვილი საქართველოს ხელისუფლების სათავეში მოვიდოდა ჯერ კიდევ 2003 წელს თუ 4 წელს თუ 5 წელს. ასეთი იყო სტრატეგია რუსეთისა, ამაში FSB-ში და ამაში აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, უბრალოდ ვარდების რევოლუციამ ეს პროექტი ცოტა არია 8-9 წელმა ძიმემ რასაკვირველია შეცდომები არა მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლების წარმომადგენელთა ხელისუფლების ცალკეულმა წარმომადგენლებმა რასაკვირველია დანაშაულებით ჩაიდინეს მათ შორის ქართული სახელმწიფოს წინაშეს და წინააღმდეგაც მოქალაქეებზე რომ აღარაფერი ვთქვა, მაგრამ საბოლოო ჯამში ხო ჩვენი ქვეყანა განსაკუთრებით საგარეო მიმართულებით რასაკვირველია და რეფორმირების მიმართულებით რასაკვირველია ვითარდებოდა სწორად. გადაიდო ივანიშვილის მოსვლა 12 წლამდე და 2012 წელს ჩატარდა სპეცოპერაცია საქართველოს წინააღმდეგ სამწუხაროდ, ბევრმა ჩვენგანმა პირველ პირსა და მრავლობით რიცხვში ვამბობ ამას, ეს ყველაფერი 2012 წელს ვერ დაინახა, ვერ შეიგრძნო გაბრაზებულმა სამართლიანად, გაბრაზებულმა უსამართლოდ არა, სწორედაც სამართლიან გაბრაზებულმა მიხეილ სააკაშვილზე და მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაზე შემომწყრალებმა ბევრი იმ შეცდომა მრავალწლიანი დანაშაულის გამო, რომელსაც სააკაშვილის ხელისუფლების წარმომადგენლები ჩადიოდნენ განსაკუთრებით ბოლო პერიოდში, რომლებიც დრო გამოხდა და ზოგი გახუნდა, ზოგი შერბილდა, მაგრამ იმ პერიოდში ძალიან ემოციური იყო ეს ყველაფერი. ვერ მიუხვდით ბევრი სამწუხაროდ იმას, რაც ხდებოდა, რაც მოხდებოდა ჩვენს ქვეყანაში. ეს რბილად და ლბილად სწორედ ივანიშვილის მიერ. ეხლა რა მოხდება და რა ხდება ჩვენს ქვეყანაში, იცით თქვენ, რომ რაც ხდება და ეს არის, საქვია ამას და სრული რუსეთიზაციისა და რუსიფიკაციის პროცესი. განსაკუთრებით გააქტიურებული 2022 წლის 24 თებერვლიდან, ანუ მას შემდეგ 3 წელი გავა, მალე მას შემდეგ რაც უკრაინაში შეიჭრა რუსეთი და უკრაინის დაჩმორება დანგრევა, სახელმწიფოებრიობის გაუქმება, დეუკრაინიზაცია გადაწყვიტა პუტინმა და აი ამ პერიოდიდან ივანიშვილს აღარ აქვს შესაძლებლობა თამაშისა და მისი პატრონები რუსეთიდან მას წალსახა
და ცალსახა პოზიციის დაფიქსირებას, პოლიტიკის გატარებას ავალდებულებ აიძულებენ. და ივანიშვილიც გახდა ლუსტრირდა, ესე ვიტყვი, საბოლოოდ ჩამოიხსნა ნიღაბი დემოკრატისა, ვითომ მედასავლეთისა და ასე შემდეგ და გახდა იქცა ისეთად, როგორიც არის. მას ერთადერთი აქტორი, ვინც ნამდვილად უწევს წინააღმდეგობას მოცემულ ეტაპზე, ეს არის ქართული ხალხი, რომლის დაჩმორებასაც, დამონებასაც, ხმის გაკამენდასაც, თავისუფლების წართმევა-ართმევასაც, დამორჩილებასაც ლამობს სწორედ ივანიშვილი მოძალადე, მთავარი ბანდიტი სხვათა შორის არ ხმარობ ამ სიტყვას ისე სასხვათა შორისოდ. დიახ, აბსოლუტური დარწმუნებით შეიძლება ითქვას, რომ დღიდან დამოუკიდებლობის აღდგენისა ჩვენ გვყავდა ხელისუფლებაშიც კი ბანდიტები, მაგრამ ამგვარი მასშტაბის ბანდიტი, ქურდი მეთქი ესე ვიტყვი, ჩვენ არ ყოლია, ჭრდილში მყოფი ერთის მხრივ, მაგრამ რეალური მართველი მეორეს მხრივ, რომელსაც ეს აურაცხელი ჩვენი მასშტაბებით აურაცხელი ფულის ხომ აქვს და ბევრ რამეს ყიდულობს, ლოიალობას მათ შორის და ბევრ იმგვარ ლოიალობაში ალბათ ისევ და მომხრეობაში, მიმხრობაში ინვესტიციას აკეთებს და საინფორმაციო პოლიტიკას და შაუპიარს და ასე შემდეგ აფინანსებს, რომ მისი დამარცხება ძალიან წარმოუდგენელი არა, მაგრამ ძალიან ძნელი. მას უნდა დაჩმორებული მოქალაქე, მას უნდა თავისუფლება წართმეული მოქალაქე იმისთვის, რომ უკვე შემდგომ ის მზაკვრობები, რომლებიც თავადაც ჩაფიქრებული აქვს მას კომპლექსიანს და ის მზაკვრობები, რომლებიც ჩაუფიქრა მას რუსეთმა, იმპერიულმა ტერმა ქართული სახელმწიფოს 1801 წლიდან, სულ უფრო იოლად და იოლად განახორციელოს, რომ პირველად კი არა, სწორედაც რომ რბილბილად და უხეშადაც ესე ვიტყვი, არ ვიცი. ან უხეშად, ან რბილბილად, ან უგნებავთ გავაერთიანოთ ეს ორი განხორციელების ეს ორი გზა. რა მზაკრობები აქვს ჩაფიქრებული რუსეთს და რა მზაკრობები აქვს ჩაფიქრებული უშუალოდ ბიზნეს ივანიშვილს, ეს არის საქართველოს შეტრევა ფორმატში 3+3, რომელშიც დომინანტი რასაკვირველი არის. როგორი ფორმატია ეს? 3 ძლიერი სახელმწიფოა რუსეთი, თურქეთი და ირანი და 3 დანამატი სახელმწიფოა აზერბაიჯანი, სომხეთი და საქართველოს ჯერ არ მიუღია მონაწილეობა, თუმცა ივანიშვილი აპირებს რომ შეატრიოს და აი თუ თურქეთი არის აზერბაიჯანის პატრონი, სომხეთს აქვს ამ 3+3-დან და არა მხოლოდ 3+3-დან გამოსვლის ერთგვარი სურვილი და ასე შემდეგ, საქართველო იქნება სრულად უპატრონო და რუსეთის მიერ დაჩმორებული და ისეთი იმგვარ პროექტებს არა, იმგვარ ქმედებებს შეესთავაზებენ საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლებას, რომელიც დესუვერენიზაციას, რომელიც კიდევ ცხონაშვილის მისნათვის ივანიშვილი კიდევ უფრო მეტად გამოიწვევს. აკი გითხარით, რომ მხოლოდ ქართული ხალხი მოცემულ ეტაპზე ეწინააღმდეგება ამ ყველაფერს, მაგრამ ბიზინა ივანიშვილი ამ ქართველი ხალხის დაჩმორებას, დაჩაგორას, მის წინააღმდეგ რეპრესიებს აპირებს, დაწყებულიც აქვს, მზიამაღლობელის და სხვათა მაგალითები თვალსაჩინოებებია, რომ ივანიშვილი უკან არიხებს, რაც არ უნდა ბევრი ხალხი გამოვიდეს, იმიტომ რომ თავად ბანდიტს ეს კომპლექსებიც აქვს, იმიტომ რომ გონია რომ უკან რო დაიხებს, უკან თუ დაიხებს, მე უკვე ამაში არის ლოგიკა, მე უკვე სხვა რამეებშიც დავახემინებთ უკან. მაგრამ ივანიშვილი არ ეყრდნობა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, მხოლოდ ოფიციალურ ლაცხმა მაგალითად თქვენ მე მოგით მხოლოდ ფორმიან სტრუქტურებს, გდდ-ს, კრიმინალურ პოლიციას. დეკემბრის დასაწყისში მან და მისმა ბანდებმა, მისმა ძალაუფლების მქონე პირებმა, დიმიტრი სამხარაძეებმა და ირაკლი ზარქუებმა ამ უკანასკნელს ვახსენებ რამდენიმე წამში, გამოიყენეს ეგრეთ წოდებული ტიტუშკები, რომლებიც შეასიეს განსაკუთრებით რუსთაველის ზედა ქუჩებზე, დაწმინდაზე, შეასიეს მოქალაქეებს, მათ შორის ჟურნალისტებს, ისიც თქვენ რომ მაკაჩიხლაძეს რა ინციდენტით შემთხვა, რაც მოხდა, რა ძალადობაც მოხდა მაგას. იმართ თუ წინააღმდეგ სწორედ ტიტუშკების მიერ იყო ჩადენილი, თუმცა სხვა ძალადობებსაც მიმართეს ამ ტიტუშკებს. ხო და ამბავიც ის არის, რომ დეკემბრის დასაწყისში ეს რომ გააკეთეს ტიტუშკებმა 10-ისთვის, 12-ისთვის, 15-ისთვის. ჩვენ გვეგონა და ჩავთვალეთ, რომ არა, ეს ტაქტიკა უკვე ამოწურა, ეს სტრატეგია თუ ეს მეთოდები ამოწურა ივანიშვილის დანაშაულებრივმა რეჟიმმა,
და ახლა სხვა რამეზე გადაერთო და მართლაც ასე იყო, მე უკვე ოფიციალური სტრუქტურები GDD, ანუ სპეცნაზი და სხვები, ხარებას ბანდები ძალადობდნენ მოქალაქეებზე, ფაქტია ტიტუშკები თითქოს მიიმალნენ, თითქოს უკანა პლანზე გადავიდნენ. მაგრამ დღეს მოხდა ამბავი, რომელიც ჩვენ გვიდასტურებს ერთ რამეს, რომ სულაც არ არის ტიტუშკების ძალადობა უკუგდებული საქართველოს დე-ფაქტო ხელისუფლების და მისი ლიდერების, ივანიშვილის ქვემდებარეების მიერ და კერძოდ მე გულისხმობ იმას, რომ აბუ-დაბიში რომ ინციდენტი მოხდა იმის ერთ-ერთ პერსონაჟს, კერძოდ ლაშა გაბიტაშვილს, რომელიც ახლა კადრშია და მე მის ხმას შეგნებულად არ ვთავ, იმიტომ რომ იქ ბილწის სიტყვა და არ შეიძლება ჩვენს ეთერში ჩვენ ვცდილობთ რომ არ გავუშვათ ბილწის სიტყვები, მოკლედ ლაშა გაბიტაშვილს თავს დაესხდნენ შუაგულ თბილისში და გაუსწორდნენ მას. ახლა გამოვთოთ ეს ვიდეო, მაინც და მაინც არ არის აუცილებელი და უკვე მოусმინოთ ირაკლი ზარქუას, რომელიც გაგიკვირდებათ და არის შესაძლოა არის მართალი, მაგრამ იმაშიც რაშიც მართალია, იმაშიც ჩვენ მას გავაკრიტიკებთ და მკვახეთ და მწარედ გავაკრიტიკებთ ამ ბანდიტ ირაკლი ზარქუას. თუ ჩემზე აქვს ვინმე ეჭვი, ხო, მე არ ჩვევი ასე. როცა დააშავა, არასწორად მოიქცა, ღიად საჯაროდ მით უმეტეს იქ კამერების წინ, სადაც უამრავი ადამიანი იღებდა, არ მომრიდებია, სადაც ოჯახის შეურაცხყოფაა და ახლობლების, მან პასუხი გავცე და მომავალშიც ასე ვიზამ. ხოლო მაგის შემდეგ ჩვენ მქონდა მასთან საუბარი, გაგებით მოვეკიდე მის ამ იმას. მგონია რომ არც ერთ ახალგაზრდამ არ უნდა გამოაყენებინოს თავი ამ სექტას. გამოძებამ დაადგინოს, როდესაც შეურაცხყოფას აყენებ ასე და ზოგადად გამოირჩევა ეს ადამიანი პროვოკაციული ქმედებები, შეიძლება მეზობელიც იყოს, შეიძლება მისი ყოფილი მეგობარი იყოს, ვისაც შეურაცხყოფა მიაყენა და ეხლა კამერით რო დარბის კაცი ეთყობა იმანაც ეს არ ვიცი, ნიღბით იყო თუ უნიღბოთ, ეს გამოძების საქმე ის არის, რომ შესაძლოა მე ვუშვებ, რომ ბატონების გარეშე ზარქუა მართალია, ბანდიტი ზარქუა მართალია. დიახ, შესაძლოა ის, ანუ მას, უფრო ზუსტად მას, სულაც არ დაუვალებია ანგარიშწორება გაბიტაშვილზე ვინმესათვის, იმიტომ რომ აბუ-დაბის ინციდენტი ამოწურულია, მხარეებმა ერთმანეთთან ანგარიშები უკვე გაასწორეს და რაღაცა გასარჩევი თბილისში, მაგრამ საქმეც ის არის, რომ იმ შემთხვევაშიც კი თუ ზარქუა ან დიმიტრი სამხარაძე ან ქართული ოცნების ოფიციალური ბანდიტები არ დგანან ამ ყველაფრის უკან, მაინც გამოდის, რომ ისინი არიან დამნაშავეები იმ გარემოში, რომელიც შექმნეს მათ ამ ქვეყანაში. და ამ გარემოს თანახმად ყველა, ან მეტნაკლებად ყველა, ან ბევრი, ვინც ქართული ოცნების წარმომადგენელთა წინააღმდეგ გაილაშქრებს ამა თუ იმ ფორმით მიტინგზე, უკმეხად, უცხოეთში, სოციალურ ქსელში და ასე შემდეგ, მათ წინააღმდეგ აი ამ ბანდიტს კი თბილისში, და ეს უკვე ბანდიტს კი თბილისია შექმნილი ივანიშვილის მიერ, ამ ბანდიტს კი თბილისში იწყება ტიტუშკების, აბა სხვა რა დავარქვა, ქართული ოცნების ტიტუშკების ანგარიშწორება, მაშინაც კი ან იმ შემთხვევაშიც კი, თუ კონკრეტული დავალება ირაკლი ზარქუას ან სხვა ვინმეს ანგარიშწორების თაობაზე არ გაუწიო. დიახ, უკვე შექმნა ივანიშვილმა აი ეს სისტემა, როდესაც თმეს ხდება ან ადამიანები ქუჩაში, სახლთან, რომლებიც მოდიან აშკარა პროვოკაციაზე, იმისთვის რომ მე უკვე მეც ჩავერიო ამ ინციდენტში, მოგვიხდეს ერთმანეთთან ინციდენტი და ვის გაამართლებს ეგრეთ წოდებული სამართალდამცავი სტრუქტურა, რასაკვირველია, თავდასხმელს, პროვოკატორს თუ გნებავთ ესე ვიტყვი და გამამტყუნებს მე, რამდენადაც მე ვარ ივანიშვილის რეჟიმის მოწინააღმდეგე, მე ჯერჯერობით თავს ვიკავებ, რასაკვირველია, ვეცდები რომ შევიკავო მომავალშიც თავი, მაგრამ იმდენ უსამართლობას, იმდენ პროვოკაციას, იმდენ უცნაურ კი არა, არაკანონიერ უსამართლო, არაკანონიერ, არამართლზომიერ ქმედებას შეხვდება ხოლმე უკვე და ხდება. ხო, მოქალაქე, ამ შემთხვევაში მე და სხვა შემთხვევაში გაბიტაშვილი და კიდე სხვა შემთხვევაში სხვაგვარის ადამიანი, რომ ესეც არ არის გამორიცხული. დიახ, ზარქუა კრიმინალური ბანდის ერთ-ერთი თავკაცია.
დამოუკიდებლად იმისა, უშუალოდ გაბიტაშვილთან იმართებაში მან დავალება გასცა თუ არა მასზე ანგარიშწორების თაობაზე. და ესეთი ბანდიტები თავარი ბანდიტის სისტემის ნაწილები არიან, რომელმაც всё дозволено. ყველაფერი დასაშვებია ნაციონალური მოძრაობის, ნაციონალური მოძრაობის, კოლექტიური ნაციონალური მოძრაობის, ნაციონალური მოძრაობის მომხრეების და ასე შემდეგ წინააღმდეგ. ერთ-ერთ დეპუტატს თუ არ ვწდები შალვა პაპუაშვილს პარლამენტის თავმჯდომარედ წოდებულზე ერთხელ ორჯერ თუ 7ჯერ წაცდა კიდეც რომ ის ვინც დაბადებული არ იყო ნაციონალური მოძრაობის მმართველობის დროს არ იყო მცირეწლოვანი, ისიც დამნაშავეა, იმიტომ რომ უნდა გასცნობოდა ისტორიას და როგორ უნდა დაუჭიროს მხარი ნაციონალურ მოძრაობას, ან როგორ უნდა იყოს უფრო სუსტი რომ იყო ქართული ოცნების მოწინააღმდეგე, ჩვენ ხომ პატრიოტული ძალა ვართო, ისე თქვენ რა გითხარით, თქვენ პატრიოტი ძალა კი არა ხართ, თქვენ ხართ ნეპოტიზმით, კურდობით, სახელმწიფო კონების განიავებით, მომხეჭველობით დაკავებული ძალა, რომელსაც კორუფციით დაკავებული ძალა, რომელსაც აქ გითხარით, მის თავკაც უფრო ზუსტი რომ იყო, თქვენს თავკაც უფრო ზუსტი რომ იყო, აქ გითხარით რომ საქართველოს სუბსკრულში ჩაჭეხვა უნდა, და ეს სუბსკრული არის ფორმატი 3+3, ეს არის საქართველოში რუსული ჯარების დაკანონება, ეს არის ნეიტრალიტეტის გამოცხადება საქართველოსთვის, ანუ ყველა იმ ნამდვილი ქართული ოცნების უგულებელყოფა დახევა, რაც უკავშირდება სუვერენიტეტს, დამოუკიდებლობის განმტკიცებას, უსაფრთხოებას, საქართველოს დასავლეთში გაწევრიანებას, ევროკავშირში, ნატოში გაწევრიანებას, საქართველოს დასავლეთიზაციას და რუსული სივრცისაგან მოწყვეტას ბანდიტი ივანიშვილის, რომელსაც თავისი კომპლექსები აქვს, აქ გითხარით, ყველაზე დიდი ბანდიტის საქართველოს ისტორიაში, ყველაზე დიდი ქართულგვარიანი მტერის, რომელსაც მარტო სერგო ორჯონიკიძე თუ გაეჯიბრება და არც ერთი სხვა ბოლშევიკის ხოთაშორის ხო ამვაზაკობასა და აბზრახბობაში აი მისი გაკეთებულია ეს ყველაფერი. ახლა მე ვიდეო ბლოგს გავაგრძელებ 2 ან 3 რამ მაქვს საქმელი და უნდა ვახსენო ერთ-ერთი ივანიშვილის შემდეგ ერთ-ერთი პირველი ბანდიტი, ეს არის კახი კალაძე. მე ამ 5-6-4 შესაძლოა თვის წინ მასზე მქონდა ვიდეო ბლოგი და ვიდეო ბლოგში მე ვთქვი რომ ანდრეი შევჩენკო, მისი თანაგუნდელი კიევის დინამოსა და იტალიის მილანში მას გაემიჯნა მეთქი. მე მაშინ რამდენადაც მახსოვს ისიც თქვი რომ თუ არ ვწდები სექტემბრის თვე იყო, შესაძლოა ოქტომბერი, როდესაც ბათუმში გაიმართა მილანის ვარსკვლავთა მატჩი, ანდრეი შევჩენკო კალაძეს არ მოუწვევია, იქ იყო ზედორფი, იქ იყო რივალდო, იქ იყო კაკა, იქ იყო კაფუ, იქ იყო მეგა, იყვნენ მეგა ვარსკვლავები, მაგრამ აი შევჩენკო არ მოუწვევია. მე სუსტად სიტყვით გადმოგეცით შევჩენკოს მაშინდელი ნათქვამი, რუსულად გავიმეორებ და მე ქართულად თარგმნი, როცა შევჩენკომ თქვა, დაწყენმა შევჩენკომ თქვა, რომ ეხლა სუსტად ვიტყვი, თქვა რომ я что больше не звезда Милана, მე აღარა ვარ მილანის ვარსკვლავი, რატო არ დამპატიჟაო, არ დაპატიჟა კი იმიტომ, რომ შევჩენკო არის უკრაინის თავისუფლების და დამოუკიდებლობის მომხრე, სადარაჯოზე ის არის უკრაინის ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი და ასე შემდეგ. მე უკვე შემდგომ ამავე ბათუმში შევჩენკო საქართველოს და უკრაინის მატჩზე არ ჩამოვიდა როგორც ფეხბურთის ფედერაციის პრეზიდენტი, იმიტომ რომ მოერიდა კალაძესთან შეხვედრას და აი 2 დღის წინ თუ გუშინ მან გაავრცელა ერთი კომენტარი, მისი კომენტარი გავრცელდა უფრო ზუსტი რომ იყო მედიის საშუალებებსა და სოციალურ ქსელებში. მე ამ კომენტარს ახლა შევოგთავაზებთ, ეს არ არის ვიდეო კომენტარი, ეს არის სკრინი, ჩავიკითხოთ კიდეც. შევჩენკო კალაძესთან არ მაქვს ურთიერთობა, ის ჩემთვის არ არსებობს. ნახეთ, როგორი მძიმე სიტყვებია. ახლა მე ერთ სიტყვას ვიტყვი, იცით ვინ გაზარდა, როგორც ფეხბურთელი ანდრეი შევჩენკო, რეპროვი აგრეთვე მეორე დიდი ვარსკვლავი კიევის დინამოსი და უკრაინული ფეხბურთისა და ვინ გაზარდა სწორედ შევჩენკოს რეკომენდაციით, მეოხებით, ძალისხმევით. ვინ გაზარდა იცით? კახი კალაძე. ეს ვალერი ლაბანოვსკია, უდიდესი მწვრთნელი საბჭოთა ფეხბურთის და არა მხოლოდ საბჭოთა ფეხბურთის ისტორიაში და ახლა ამგვარი პოეტიკით მე არ მინდა ამგვარი რაღაც სენტიმენტებით ლაპარაკი სულაც არ მინდა, მაგრამ
კახაკალაძემ უღალატა საკუთარ გამზრდელსაც. კახაკალაძე არის მოღალატე შევჩენკოსი და წარსულისა და მისი მწვრთნელის ანუ მასწავლებლისა ვალერი ლაბანოვსკისა და წარმოიდგინეთ რამდენად ნაწყენია ანდრეი შევჩენკო უდიდესი ფეხბურთელი უკრაინული ფეხბურთის და არა მხოლოდ უკრაინული ფეხბურთის მასშტაბით, რომ უკვე საკუთარ თავისუფლებას აძლევს, რომ დასანქცირებულ კალაძეზე თქვას ის, რაც თქვა მან, სხვათა შორის ამავე კომენტარში შევჩენკომ ისიც დაამატა, რომ მეო პრეზიდენტის ანუ ზელენსკი გულისხმება და ჩვენ მასზე გვექნება ცალკე ვიდეო ბლოგი უახლოეს ხანებში პრეზიდენტ ზელენსკის ხვედრზე, ბედზე, ამბავზე, ისტორიაზე, დრამაზე თუ გნებავთ ესე ვიტყვი, ხო? მეო ზელენსკის მომხრევარო და მან შევჩენკომ შესანიშნავად იცის, რომ კალაძე კი ზელენსკის და საერთოდ უკრაინის მოწინააღმდეგეა. 3 ბინა ჩამოვართვეს კიევში კალაძეს, აქ ვერ ვიტყვი, მანამდე ერთხელ მოგიხადეთ ბოდიში რომ 6 ბინა დავასახელე, მაგრამ ერთად 3 ბინაა დაზუსტებული ინფორმაციით. ეხლა რატომ გავამახვილე ესეთი ყურადღება სწორედ კალაძეზე? 2025 წლის ოქტომბერში მისი არჩევნების გველი, სხვათა შორის მე არა ვარ ჩამოყალიბებული, აქვე გეტყვით რომ არა ვარ ჩამოყალიბებული მასთან დაკავშირებით. კალაძე ოპოზიციამ უნდა მიიღოს თუ არა ამ არჩევნებში მონაწილეობა, არა მაქვს ჩემი მოსაზრება ამასთან დაკავშირებით მყარი და მკვეთრი, ამაზეც გვექნება ჩვენ მსჯელობა. აპრიორი გაყალბებულ არჩევნებში მეთქი ესე ვიტყვი, მაგრამ არსებობს არგუმენტები მონაწილეობის სასარგებლოდ, რატომ ყვები კალაძეზე, იმიტომ რომ ის გარკვეული ალბათობით აღარც იღრის კენჭს მერის თანამდებობაზე, იმიტომ რომ ორჯერ უკვე იყო აწი, აქ იცით თქვენ, მაგრამ კალაძე არის ერთ-ერთი ბანდიტი. კალაძე არის ერთ-ერთი კვებანდიტი, გაცილებით მაღლა დგომის, სხვათა შორის ვიდრე წარქუა დიმიტრი სამხარაძე და ასე შემდეგ. ეს კალაძე ბანდიტი არის დააპირისპირებული კიდევ ერთ მეორე უფრო ზუსტი რომ ვიყო, კვებანდიტ თან ყოფილ პრემიერ-მინისტრთან, რომელიც ირაკლი ღარიბაშვილთან, რომელიც ირაკლი კობახიძესთან შედარებით ჭყალებში ასაკვირველია არის ესე რომ ამბობენ ხოლმე ბისმარკის ტვინისა კობახიძესთან შედარებით. დიახ, სანქცირებული კახაკალაძე არის ერთ-ერთი ბანდიტი, რომელიც ამართლებს, რომელიც იმისთვის რომ საქართველოს გადარჩეს, იმისთვის რომ მეტი მოიხვეჭოს, იმისთვის რომ მეტი კორუფციით იყოს დაკავებული და სჩადიოდეს იმასაც, სჩადის ბოლო წლებია, ხოშვის ღალატსაც აქვე ვიტყვი. არა მხოლოდ ქართული სახელმწიფოს, არამედ პერსონათა ღალატსაც და შევჩენკოს მაგალითი ერთი თვალსაჩინოებაა და სხვა თვალსაჩინოებებზე მე არ ვიკადრებ საუბარს, არ ვიტყვი არაფერს. ის არის ერთ-ერთი თავარი ბანდიტი, მეთქი. და აი ამასობაში რა ვქნათ ჩვენ? ეს არის ჩვენ რაც უნდა ვქნათ, ეს არის ბრძოლა. ყოველ შემთხვევაში მანამ და იმის ჩათვლით, ვიდრე გაირკვევა საერთაშორისო ასპარეზზე ჩვენ ვისკენ ჩაგვტოვეს თუ მართებული სიტყვა. ეს კი გაირკვევა ძალიან საკმაოდ მალე, ეს გაირკვევა იმ შეხვედრების კვალ და კვალ, რომლებიც გაიმართება ტრამპსა და პუტინს და სხვა პირებსა და პირებს შორის გამოჩნდება მეთქი, გვაქვს ჩვენი მეტი გასაკვირველია კონგრესმენ ვილსონისა, სხვების, რომლებიც თუ კონგრესიდან, თუ სენატიდან, თუ ადმინისტრაციიდან საჩვენო პოზიციას იჭერენ, გვაქვს ამის იმედი, თუმცა რუსებსაც ქართულ ოცნებას აქვს იმედი ამგვარი რომ უკრაინაში ომი დასრულდება, მე უჩხილებს ჩავსვავ შემდეგ წინააღმდეგობას, მე მგონი რომ ვერ დასრულდება, მაგრამ ამას არა აქვს ხმიშულობა, მე რა მგონია და რა არა. და ასევე აქვს იმედი ქართულ ოცნებას, ანუ ბანდას ივანიშვილის თავკაცობით, რომ დასრულდება ომი რუსეთის თვის სასარგებლო შედეგით. აქ 25 თებერვლიდან 2022 წლისა ისინი სწორედ რუსეთს კომაგობენ და მომავალშიც უკომაგებენ, იმიტომ რომ რუსული სივრცის ნაწილად, რუსკი მირის ნაწილად წარმოუდგენიათ მათ საქართველო, მათთვის ხო იდეალი მონარქისა არის ერეკლე მეორე, იმიტომ კი არა რომ ცუდი მონარქი იყო, არამედ იმიტომ რომ ის სულ მინიმუმ ესეთი ამბივალენტურად შესაძლებელი მონარქია, ხა მე ბარათაშვილში არ შევინაცვლებ და საფლავი მეფის ირაკლისაზეც არ ვიტყვი არაფერს და მანამდე
მანამდე იმ ცნობილ პოემაზე, რომელშიც ბარათაშვილი ამბობს, არ შევინაცვლებ მეთქი, მაგრამ აგი მომიხდა ეხლა შენაცვლა, დიდი ხანია მეფე ირაკლის გაწუწყვეტია ბედი ქართლისა წერს ნიკოლოზ ბარათაშვილი. გავანებოთ ეხლა თავი ხა ის დისკუსიის გაწუხება სულაც არ. ხო და აი ამასობაში ჩვენ გავართ და ჩვენ ურხევნებაზე ბევრი რამ არის დამოკიდებული იმ შემთხვევაშიც კი თუ პრეზიდენტ ტრამპს ესე ვიტყვი ჩანაფიქრი აქვს ჩვენი რუსეთის სივრცეში ჩატოვებისა, რაც ესე არ არის, მაგრამ ერთ წუთს ვიღაცას ხო გონია რომ ასე არის. და ჩვენს დგომაზე რუსთავად ჩვენს ურხევობაზე არის დაფუძნებული ამას სხვა რა გზა გვაქვს მეთქი ესეც ვიტყვი, მაგრამ ჩვენს ურხევობაზე, შეუშინლობაზე, იმაზე რომ არ დავფრთხებით, არ შევუშინდებით, არის დამოკიდებული დაფუძნებული ჩვენი მომავალი წარმატებები. ისტორიულ მაგალითებს არ გავიხსენებ, ეხა ინდოეთზეც შეიძლება ლაპარაკი, ყოფილ საბჭოთა კავშირზეც, მათ შორის საქართველოსაც, უკრაინაზეც 90-იან წლებისა და ასე შემდეგ და ევროპის ცალკეულ სახელმწიფოებზე, პოლონელებზე, ჩეხებზე რასაკვირველია, უნგრელებზეც კი გაგიკვირდება, ბევრზე შეიძლება ლაპარაკი. სამხრეთ ამერიკელებსაც კი ცალკეულ ამერიკულ სახელმწიფოებს. ჩვენ რომ დგავართ, ჩვენ გვჭირდება ლიდერი. ლიდერი, რომელიც იქნება არა იმ გაგებით, მაინც და მაინც დაგაგებითაც ხშირად წარმოუდგენიათ ხოლმე რომ ის უნდა გაგვიძღვის წინ, არა. ჩვენ გვჭირდება ლიდერი, სხვადასხვა პატარა ლიდერებიც გვჭირდება, რომლებიც რაღაც თავის საზოგადოებაში, თავის სივრცეში, თავის სეგმენტში იქნებიან თავარი ხმა და ასევე მაგალითად დასავლეთის მიმართულებით და ამ თვალსაზრისით მე რასაკვირველია კიდევ ერთხელ უნდა ვახსენო პრეზიდენტი ზურაბიშვილი, რომელსაც დასავლეთი გაგიკვირდებათ და ქართულ ოცნებას კი არ უკვირს ცხინს კიდეც პრეზიდენტად მიიჩნევს სალომე ზურაბიშვილს. არა მეხუთე პრეზიდენტად, არა ყოფილ პრეზიდენტად, არამედ მოქმედ პრეზიდენტად, მიუხედავად იმისა, რომ მას ძალაუფლება როგორც ასეთი არ აქვს. და ამის დასტური არის ის, რომ კალოდონის სალომე მიემგზავრება ახლა მიუნხენის კონფერენციაზე მონაწილეობის მისაღებად და ის არ იქნება სხვადასხვა მესამე რიგში. ის იქნება პირველსა და მოდი ესე ვიტყვი მეორე რიგს შორის. ცხადია, პირველ რიგში იქნებიან სახელმწიფოთა ლიდერები და ევროპულ სახელმწიფოთა ლიდერები, ასე მაგალითად პრეზიდენტი მაკრონი, სხვები, დუდა, სხვები და სხვები. ხო და პრეზიდენტი ზურაბიშვილი იქნება პირველსა და მეორე რიგებს შორის, ესე ფიგურალურად რომ თქვა, ანუ მასთან ცხადია კომუნიკაცია იქნება ყველას თუ არა უმრავლესობას მაინც. და რა სათქმელით მიდის პრეზიდენტი ზურაბიშვილი? აი აქ მოусმინოთ მას პრეზიდენტ ზურაბიშვილს, რომელიც დღეს შეხვდა ცალკეულ იმედის და ცალკეული არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს. გავაგრძელე დღევანდელი შეხვედრები, ორი სხვადასხვა პლატფორმას შევხვდი კიდევ. ერთი იყო ჩემთვის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო, ეს იმ ადამიანებისგან შედგებოდა, ვინც დღეს დგანან ქუჩაში, ის აქტივისტები, ინდივიდუალური თუ ჯგუფები, თუ ვინც იყო ამის ერთგვარი სათავეში, თუმცა აქ ვერ ვილაპარაკებთ ვინმე ორგანიზატორებზე, ეს არის ყველა ერთად და მათი ასევე გზავნილები მაინტერესებდა, მათი პრობლემები დღევანდელ დღეს ამ რეპრესიულ მანქანის წინაშე და მათი მზადყოფნა, რაც გამოხატეს იმისთვის, რომ ბოლომდე გააგრძელონ ეს ბრძოლა და მე ამ შემართებას ჩავიტან კიდევ ერთხელ მიუნხენში, რადგან ეს დღე ნახეთ, რას ამბობს უმნიშვნელოვანეს პრეზიდენტი. მე ამ შემართებას ჩავიდან მიუნხენში, ანუ დუდას შეხვდება თუ მაკრონს და ნამდვილად შეხვდება ერთსაც და მეორეს მაკრონს ნამდვილად და დუდასაც 99%, ან სხვებს და სხვებს მნიშვნელობა არ აქვს ხა ვის დავასახელებ. ის პრეზიდენტი ზურაბიშვილი გააცნობს შემართებას ქართული საზოგადოებისა, მედიის წარმომადგენლებისა, არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებისა, სხვებისა და სხვებისა, ანუ ქართული საზოგადოებისა. ეს რატომ არის მნიშვნელოვანი? ეს მნიშვნელოვანია, რომ იმ ადამიანებმა ევროპაში და ამერიკელებიც იქნებიან იქ, ცხადია პრეზიდენტ ტრამპის დონეზე. არა, ხო, ეს იმ ადამიანებმა გაიგონ კარგად, მოდის ვიხდი მე ამასობაში, გავასწორე ჩემი კამერა, გაიგონ ევროპელებმა და ამერიკელებმა, რომ ჩვენ კი გვიყურებენ, მაგრამ ჩვენ ვგავართ ურხევად. ურხევობა ჩამოაყალიბებს მათ პოლიტიკას, მათ სამომავლო პოლიტიკას ქართული სახელმწიფოს მიმართ და არა
გარკვეული კონიუნქტურული მოსაზრებები, გარკვეული პოლიტიკური კონიუნქტურა, რომელიც შესაძლოა შეიქმნას, ან არ შეიქმნას. ურყევობას ისინი ვერ უგულებელ ყოფენ, ვერც ამერიკელები, ვერც ტრამპი მეთქი ესე გეტყვით, ვერც მასკი მეთქი ესე გეტყვით და ვერც ევროპელები. პრეზიდენტის ხმა ევროპაში, დასავლეთში უმნიშვნელოვანესია, მაგრამ ახლა მე ცალკეულ უკვე გამოჩენილ, არ დავასახელებ, უკვე გამოჩენილ ცალკეულ ლიდერებსაც მივესალმები ცხადია სხვადასხვა მიკრო სეგმენტ სფეროებში. ჟურნალისტიკაში არიან, საზოგადოებრივ ასპარეზზე, რასაკვირველია ხელოვანებს მივესალმები და აი ამგვარი პატარ-პატარა სეგმენტური ჯგუფების, მცირე სეგმენტური ჯგუფების გააქტიურება და მე უკვე ერთობა, ჯაჭვი, ჩადგომა პირდაპირ მნიშვნელობით გაიგეთ თუ გნებავთ ან ფიგურალურად ვიტყვით უგნებავთ, გარდაულად მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ ივანიშვილმა, მთავარმა ბანდიტმა, რომელიც ებრძვის ქართულ სახელმწიფოს დაფუძნებულს ვიადგამსახურდიას მიერ 90-იანი წლების დასაწყისში, აღდგენილს თუ გნებავთ ესე ვიტყვი, რომელიც ებრძვის ივანიშვილი ებრძვის პირველ რესპუბლიკასაც 18-დან 21 წლის თებერვლამდე არსებულს. ივანიშვილი ებრძვის ქართულ სახელმწიფოს როგორც ასეც და აკი გითხარით რომ უარესია ვიდრე კიტოვანისა და იოსელიანის ბანდიტური დაჯგუფებები, რომელთა დროსაც ჩვენ გქონდა პატარა ჩუჩლუტანები იმისთვის რომ გამძვრალიყავით და სახელმწიფოებრიობა გადაგვერჩინა და აკი გადავარჩინეთ კიდეც გადავარჩინეთ ხო ობიექტურად გადავარჩინეთ. ივანიშვილი აი ამ შანსის მოსპობასაც აპირებს. სამი სიტყვით მიდევდა დავამთავრებ. ჩვენ მოძალადე რეჟიმი გვიპირისპირდება. სარქუები, დიმიტრი სამხარაძეები და სხვები პატარ-პატარა მოძალადეები არიან. თავარი მოძალადე მასზე დიდი მოძალადე ქართული სახელმწიფოს წინააღმდეგ წასული არის ივანიშვილი, მაგრამ მის უკან დგას რუსეთი. ივანიშვილი პაიკიც არ არის მსოფლიოს საჭადრაკო პოლიტიკურ, გეოპოლიტიკურ დაფაზე. იმისთვის რომ დიდმა მოთამაშეებმა გადაწყვიტონ, დიდმა ევროპელმა და დასავლელმა მოთამაშეებმა საქართველოს სახელმწიფოსთვის მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები მიიღონ, ჩვენ არ უნდა შევუშინდეთ რეპრესიებს, რომლებიც ივანიშვილმა დაიწყო, რომლებსაც ივანიშვილი გააგრძელებს, რათა გაგვტეხოს, მაგრამ მე კი დამარცხდება ნამდვილად.